მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ გადავიღებთ Brawl Stars. ეს არის ჩემი აკაუნთი. მყავს 4 ლეგენდარი ბრაულერი. ესენი არიან ლეონი, მეგი, კორდელიუსი და დრაკო. ასევე ძალიან ბევრი ბრაულერი მყავს ცოტა თასებზე, სამწუხაროდ. ჩემი საყვარელი ბრაულერი კი არის შელი. რომელზეც თითქმის ყველა სკინი მაქვს. აი კიდე ვიძახი, რაც იყიდება, იმიტომ რომ TikTok-ზე მაგის გამო ძალიან დიდი ჰეითი წამოვიდა, რომ არა გაქვს ყველა სკინი, ნუ იტყუებიო. კიდევ ერთხელ ვიძახი, რაც იყიდება ამ წამს, თითქმის ყველა სკინი მაქვს ამ Brawl Pass-ის და Gold-ის გარდა. კარგი. ისე შელიზე რომელი სკინი მოგწონთ თქვენ ყველაზე მეტად დამიწერეთ. აი ეს სტარ შელი მეგობრებო გადააკეთეს ისეთი აღარ არის როგორც მიწერთ და გთხოვთ, ნუ ამბობთ რომ არა ყავსო რა. ანუ ეხლა გადაკეთებულია სტარ შელი. ესეთი სკინი მაქვს, ესეთი. ეს იყო ჩემი პირველი სკინი შელიზე. მერე ეს ავიღე უცებ. კაი, ავიღოთ ეს და ეხლა მე მინდა რომ რავი, რა მინდა ეხლა? ხო, ესე იგი მინდა რომ გავიმარჯვო პრინციპში რამეებში, მეტი არაფერი. და კაი, ეხლა ხო, კიდე მინდა რომ წელს ავიდე, წელს კი არა, ვაფშე ზაფხულში ავიდე აი მეორე გოლდზე და წლის ბოლომდე მესამეზე. ერთი წელი კი შეუსრულდა ამ აკაუნტს 2024-ში, აი ამ დროს არის დაახლოებით გაკეთებული ეს აკაუნთი. კარგი, ეხლა კიდე დავიწყეთ. ძალიან მიყვარს მე Brawl Stars-ი. 2019 წელს დავიწყე თამაში და ჩემი წინა აკაუნთები უბრალოდ იყო კარგები, აი 9000 რაღაცეები, ერთზე ვაფშე 20,000 რაღაცაზე მქონდა რა. ფუ შენი ჯანდაბა ეხლა აქ ძალიან გაურაშე, ძალიან გავთაბამდი. კაი, play again წავიდეთ და 1.40-მდე ავიდეთ რა. ისე ამ YouTube-ზე პირველად ვიღებ გეიმინგის კონტენტს და თუ მოგეწონებათ, გავაგრძელებ, მანამდე მქონდა ხოლმე მუსიკების კონტენტი, ანუ მარტო მუსიკებს ვდებდი, სიმღერებს, AI-ს ვაქმნევინებდი და მერე ვამონტაჟებდი. ორი წუთი. ბასტერს უნდა მივეპაროთ შორიდან, ხო ბასტერია ეს, ხო არ ვცდები. მგონი ბასტერია. ამას ფარი აქვს, ხო, სულ დამავიწყდა. ფუ შენი! კაი, ეხლა უნდა გადავიდეთ კარგ ტაქტიკაზე რა, უნდა დავიმალოთ ეხლა ვიდეოს რო ვიღებდი, ძალიან გავთამამდი. ისე ესე ძალიან არ ვურაშავ ხოლმე რა, ძალიან ვიმალებ და რაღაცეები. კაი, კიდე TikTok-ზე გამომიწერეთ რა. მაგარი TikTok-ი მაქვს ძალიან. დაგევასებათ რო ჩაუჯდეთ, მაგარია ძალიან. კარგი, დიმენი მაწერია და მოკლედ გამოიწერეთ რა. კარგი. ადრე მეწერა ხოლმე Supercell და რაღაც პრიზებს მაძლევდა. Supercell კი არა და რაღაც აი ბრაულის იმას რო ქვია ხოლმე. ახალ ამბებს რო აცხადებენ რა, ბრაულერები რო გამოდის და რაღაცა. ხო, Brawl Talk-ი, Brawl Talk-ი მეწერა და უბრალოდ იცით რამდენ პრიზებს მაძლევდა? პირველი ერთი კვირა მგონი. ჯანდაბა. ძალიან შეურაშეს ერთმანეთს, აქ მაინტერესებს პროსტო ვინ მოიგებს. ნიტა ხო? იმედია. ძმაო ვერ ვხედავ ვერავერს. აა ხო, აი ნიტამ მოიგო.. კაი. ესე იგი, ეხლა play again-ებით წავიდეთ მოგებებზე და რამოდენიმე მოგებას გავაკეთებთ play again-ებით შეუწყვეტლივ მაინტერესებს. ხვალებისთვის ცოტა ბოდიში. კი არა, მაგარი ბოდიში. ანუ მოხვდებით, მაინც გრიპები დადის და ეხლა გამდის მე გრიპი და ვხვდებით. კაი, ესე იგი წავედით აქეთ და ო, დაინა, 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 დაინა. მაგრად მეზღება დაინამაიკი, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში გაქცევას აზრი არა აქვს ხოლმე. ყველა ვარიანტში მოგკლავს, ან კიდე გაგაშეშებს და ისე მოგკლავს. ანუ კლავს რა ყველა ვარიანტში. ედგარც მეზღება მაგრად გადახტომის ილეთებით. ტიპი პარკურისტია. ფუ შენი რა სიცოცხლეებს აკლებს? 10,000 რაღაც სიცოცხლეზე? თუ ავალთ 11,000-მდე. ისე mobile gaming-ი კაია, მაგრამ PC-ზე ვისაც გინდათ, აი GTA 5-ები და რაღაცები არ დამიწეროთ ოღონდ ეხლა. რამე ისეთ პატარა თამაშები რა. აი სიმულეიტორები, ვისაც გინდათ გადავიღებ. რამე ისეთ ძალიან ძლიერი თამაშები რო არ იყოს, აი მაქსიმუმ GTA San Andreas და ეგეთები რა. Red Dead Redemption 1-საც გადავიღებ, თუ მოგინდებათ და თუ ექნება აქტივი. Red Dead Redemption-საც გადავიღებ. ჰა, მიდი ახლა. დაიკარგა? მეთქი ძმა დაიკარგა, ეხლა არ გადავირიო. ეხლა ავიღოთ ეს ორი. გაგიბრუნდებით ახლავე. მეგობრებო, მეორე აკაუნტზე გადავედი და აქ რა ხდება? ან ჩემ პირველი ლეგენდარი უნდა დავაგდო სურჯი. თუ რა ხდება? კაი, მოკლედ ვისაც გინდათ ვიდეო ხვალისთვის, ეგრევე ლაიქს გლიჯეთ. ერთი ლაიკი მაინც უნდა გქონდეს ვიდეოს, რომ გადავიღო ახალი. კაი, ორი ლაიქი და გადავიღებ ახალს იმ სურჯზე ვიდეოს. კაი, პრინციპში ეხლა ჩვენ ერთი ორ ხილს ვითამაშებ ამ აკაუნტზე და დავასრულებ რა ვიდეოს. აი, ფრენკით ვითამაშებ ერთი ორ ხილს. მოკლედ, ვისაც მოგწონთ რა ჩემი ვიდეოები, არ მგონია ბევრი მიყურებდეთ დიდი ხანი, მაგრამ ფრენკი არა შემთხვევით ის მქონდა არჩეული. კაი, ესე იგი გათამაშდება რა. შეიძლება გათამაშდეს, შეიძლება არა. ოღონდ მეილი არ მოყვება, ეგ იცოდეთ. მეილი თქვენს უნდა გქონდეთ თქვენი. კაი, მოკლედ ეხლა ამ ექას დაგათვალიერებინებთ და უცებ რა. ანუ ჯერჯერობით ეს ექა არის ფაქტიურად უკვე ერთი ლეგენდარი ყავს, იმას აუცილებლად ავიყვან 10 რანკზე, მინიმუმ 10 რანკზე. ეხლა აქ 10 ბრავლერი ყავს. 6 რეირი, 3 სუპერ რეირი და ერთი კიდე ეპიკი. ფაქტიურად 11, იმიტომ რომ იმასაც ვაგდებ რა. ვართ 416 თასზე. რაღაცა გრუპში ვართ, მეტრო მშენი, არ ვიცი რა გრუპია. და მოკლედ ამაზე ბოლო თამაშები როდის მაქვს დათამაშები? ორი თვის წინ და რაღაცის წინ კიდე. მაგარია რა. მაგარია, ესე იგი, ეხლა ნახეთ. როდის შევქმენი ეს ექა? 2024-ში, მაგრამ რომელ თვეში ხო უნდა დაწერო შიო პატრონო. კაი, მოკლედ ეს იყო რა ჩვენი მთელი ვიდეო და peace. ოღონდ მოიცა peace არა, peace არა. აი ეს მეორე ექაც მაქვს. ოღონდ ეს ექა არ ვიცი, პროსტა ჩემი ძველის ექაა რა. და ცოტა ხნის წინ ვიპოვე რა. და მეთქი რაღა გადავაგდო, შევინახავ, მოუვლით, ხო? ოღონდ იმეილი და რაღაცები დაკარგულია ეხლა ამისი, იმეილს ვაუქმებდი და მაშინ ვიპოვე ეს ექა. და მოკლედ peace.